მოგესალმებით ჩვენი ვიდეოების სერიიდან, რომელსაც ვქმნით სპეციალურად თქვენთვის ჩვენი 1 საათიანი ონლაინ სემინარის ფარგლებში, რათა იყოთ კიდევ უფრო მეტად მომზადებული და ინფორმირებული იმასთან დაკავშირებით, რაც გელით თქვენ ონლაინ სემინარზე. და მე პრინციპში ამ მომზადების ფარგლებში მინდა გაგაცნოთ საკვანძო ბიზნეს პროცესი, რაზეც იმ ონლაინ სემინარში იქნება საუბარი და გამომდინარე იქიდან, რომ თქვენ ამ ყველაფრისთვის იყოთ მაქსიმალურად მზად, გავიაროთ რამდენიმე ეტაპი. თქვენს წინაშე ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ არის რუკა, ძალიან მაგარი რაღაცაა თქვენს წინაშე, რომელსაც შეუძლია თქვენი გაყიდვები, რასაც ქვია, აფეთქოს და რეალურად მართლაც განსაკუთრებული პოზიციონირება მოახდენინოს თქვენს ბიზნესს, ამიტომ ძალიან გთხოვთ მაქსიმალური კონცენტრაციითა და ყურადღებით გაიარეთ ეს ვიდეოების სერია. სულ ამ ჩვენს რუკაში გვაქვს 5 საკვანძო პუნქტი. პირველი, ეს არის საძირკველი, მარკეტინგული საძირკველი, რასაც ჩვენ დავარქვით იდეოლოგიური მარკეტინგის სისტემა და თუ რატომ ამას ცოტა ხანში გაიგებთ. მეორე, ეს არის კლიენტის გზის დიზაინი, როგორც უნდა იმოგზაუროს კლიენტმა თქვენსკენ. მესამე, ეს არის ტექნიკური რეალიზება, ანუ ინსტრუმენტები და რესურსები, რომელიც გჭირდება თქვენ, რომ ინტერნეტში სწორად გქონდეთ აწყობილი პოზიციონირება და შესაძლებლობა მოგეცეთ, რომ იყოთ ცნობიერი და წარმატებული კამპანიების ეფექტურად წარმოებაში. მეოთხე, ეს არის ტრაფიკი. ტრაფიკი არის დაინტერესებულ ვიზიტორთა ნაკადი თქვენს რესურსებზე, რომლებიც რაც უფრო მეტნი არიან, ბუნებრივია, რომ თქვენს ბიზნესზე ინფორმაცია უფრო მეტ ადამიანს აქვს და შესაბამისად ალბათობა იმისა, რომ უკუგება იქნება უფრო დიდი მეტია და ბოლოს მასშტაბირება. ანუ როგორ უნდა მოვახდინოთ ისე, რომ ერთხელ გავლილი ციკლი შემდგომ განმეორებით იტერაციებში, ანუ ციკლებში იყოს კიდევ უფრო მასშტაბური, კიდევ უფრო ეფექტური. აი ამაზე გვექნება საუბარი ჩვენ ამ მოსამზადებელ 3 ვიდეოში და მოდი მივყვეთ ეტაპობრივად. პირველი, ეს არის იდეოლოგიური მარკეტინგის სისტემა, ესე რომ ვთქვათ საძირკველი. საძირკველის გარეშე ბუნებრივია, რომ შენობა ვერ იქნება მდგრადი და გამძლე. ყველაფერი იწყება პირველი ნაბიჯით, ეს არის ნიშა. ანუ ის სფერო დარგი, რომელშიც თქვენ მოღვაწეობთ. რაც არ უნდა გამოცდილი და სტაჟიანი ბიზნესმენი იყოთ, კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ ამ ნიშას გადავხედოთ ხოლმე და ნიშაში ვიპოვოთ ვიწრო სეგმენტები. და რატომ? იმიტომ რომ რაც უფრო ვიწროა სეგმენტი, მით უფრო ინფორმირებული და ხარისხიანია კლიენტი, შესაბამისად გადამხდელუნარიანი. და ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ესე რომ ვთქვათ, აი ამით გავიმყაროთ პოზიციები ბაზარზე. ეხლა ვერ მიხვდებით რას გულისხმობ. ნიშა, მოდი პრინციპში წავალ იმ ლოგიკით, რომ რაღაც ზოგადი ფრაზებით რო არ ვილაპარაკო, მაგალითების დონეზე ვისაუბროთ და მოდი პრინციპში ჩვენს გარშემო არსებული დაინტერესებული პოტენციური კლიენტების და მოქმედი კლიენტების ანალოგიაზე, ვინც ყველაზე მეტნი არიან, ტურისტული ბიზნესის ანალოგიაზე მოვახდენ მოდელირებას პროცესის. ეს არ არის ნიშა, ეს არის თემა. ჩვენ გვჭირდება ჩავიდეთ ახლა ვიწროთ. შემდეგი ნაბიჯი არის ქვენიშა. ანუ ჩვენ მინიმუმ 3 ქვენიშად უნდა დავყოთ ჩვენი მთავარი ნიშა, რომ ვნახოთ რამდენად დიდია გამტარიანობა და რის საფუძველზე შეგვიძლია გავიმყაროთ პოზიციები ბაზარზე. იგივე ჩემ მიერ მოყვანილი ტურისტულის მაგალითზე რომ ვიმსჯელოთ, ხო? თუ ტურისტული ეს არის თემა, ნიშა შეიძლება იყოს ტურები საქართველოში. აი ესე მარტივად რომ მივუდგეთ, ახლა კი მოდი ვნახოთ რა შეიძლება იყოს ქვენიშა. თუ ნიშა არის ტურები საქართველოში, ქვენიშა ეს შეიძლება იყოს მთის ტური, მაგალითად, ზღვის ტური და რაიმე კიდე სპეციფიური ტური, მოკლედ, ამაზე თქვენ უკვე პრინციპში მიხვდებით, რა შეიძლება იყოს თქვენს ბიზნესში განსაზღვრული ქვენიშად, ხო? შესაბამისად თქვენი ამოცანაა, თქვენი ნიშა ქვენიშებად ჩაშალოთ. შემდეგ მოდის სეგმენტები. აი აქ მაგალითად ვიღებთ ყველაზე აქტუალურ ქვენიშას და უშუალოდ სიტყვაზე ეს არის მესამე და აი ამ ქვენიშას ვშლით სეგმენტებად. სეგმენტები ეს არის
ბაზრის სეგმენტი, ანუ დაინტერესებული აუდიტორიები, რომლებიც ჩაიშლებიან გარკვეულ ნაწილებად. კერძოდ, ჩვენ მიერ მოყვანილ მაგალითში, თუ ნიშა არის ტურები საქართველოში, თუ ქვენიშად ავიღეთ მაგალითად მთის ტური, სეგმენტები შეიძლება იყოს პირველი დავუშვათ ევროპელი ბიზნესმენები, რომლებიც ჩამოდიან ამ ტურების დასათვალიერებლად გასავლელად. მეორე შეიძლება იყვნენ უბრალოდ ტურისტები, ახალგაზრდა ტურისტები, აი უფრო ჰოსტელის ესეთი ტიპაჟები, რომლებიც მოდიან ტურებზე, ხო? და მესამე შეიძლება იყოს ევროპელი პენსიონერი, სოლქმარი, რომლებიც საკმაოდ ხშირად ჩამოდიან ტურებზე, ხო? და რაღაცა მთის ტურში უნდათ რომ წავიდნენ, დაათვალიერონ, შეისწავლონ საქართველო, ხო? ესეც მესამე სეგმენტი. შესაბამისად, თქვენი ამოცანაა ამოირჩიოთ ყველაზე აქტუალური სეგმენტი, მაგალითად ვიღებთ დაუშვათ ამ შემთხვევაში პენსიონერ სოლქმარს, რომლებიც ჩამოდიან მთის ტურის დასათვალიერებლად საქართველოში და უკვე 3 ნაბიჯი გავლილი გვაქვს, ხო? წარმოიდგინეთ, როგორ ჩავშალეთ, ჩავედით. შემდეგი ნაბიჯი არის ტოპ-ტკივილები. ტოპ-ტკივილები, ანუ თქვენ მიერ არჩეული სეგმენტის ტოპ-ტკივილები. ტოპს იმიტომ ვიძახით, რომ აი მკვეთრად გამოკვეთილი პრობლემები, მათი გვაინტერესებს, ბუნებრივია თქვენს პროდუქტებთან და მომსახურებებთან მიმართებაში, რაც გაქვთ და არა რაღაც მათი სხვა ყოფითი. თქვენს კონკრეტულ პროდუქტებთან და მომსახურებებთან მიმართებაში. და ეს ყველაფერი ჩვენ გვჭირდება იმისთვის, რომ ამის გარეშე თქვენ პოზიციონირებას, გამორჩევას კონკურენტებისგან ადვილად ვერ შეძლებთ. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გავსაზღვროთ შემდეგ სწორი ოფერი. ამას ნუ თავის დროზე შევეხებით, მოკლედ წერთ ამ სეგმენტის 5 მთავარ მტკივნეულ პრობლემას. შემდეგ აქ გვაქვს კლიენტის ცნობიერების დონეები. ინტერნეტ მარკეტინგში ბრძენმა ადამიანებმა, რომლებიც big data-ს საკმაოდ სიღრმისეულად აანალიზებენ წლების მანძილზე, გამოავლინეს, რომ არსებობს ნებისმიერ ნიშაში ცნობიერების 5 დონე. ეს არის იგივე ინფორმირებულობის 5 დონე, როდესაც მომხმარებელი საერთოდ რო ვერაცნობიერებს თავის პრობლემას, შესაბამისად არაფრის ყიდვას იმ საკითხთან დაკავშირებით არაპირებს, მიუხედავად იმისა, რომ მას ეს პრობლემა აქვს, აი აქედან იწყება და ჩადის პირველ დონემდე, როგორიც არის მაგალითად უკვე კონკრეტული გადაწყვეტილების მიღება და პროდუქტისა თუ მომსახურების ყიდვა. ამ დონეებს მე უფრო დეტალურად ჩვენს ონლაინ სემინარზე აგიხსნით, რომ ეხლა ძირითადი იდეა მოვიტანო თქვენამდე, ეს არის ჩემი ამოცანა. ნუ ფაქტიურად მოკლედ რო ვთქვათ, ამ დონეებიდან გამომდინარე ხდება მომხმარებლის მიერ გადაწყვეტილების მიღება ინტერნეტში. ეს არის ერთგვარი ქცევითი მოდელი. ყველა დონეს გადაწყვეტილების მიღებისა და რეაგირების თავისი ესე რომ ვთქვათ, რეაქცია აქვს და ჩვენი როგორც პროფესიონალი ბიზნესმენების, მარკეტოლოგების ამოცანა ვიცოდეთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ყველა დონეს თავისი ოფერი და თავისი ტრიგერი შეესაბამება. შემდეგ ნახეთ მოდის პოზიციონირების დონეები. პოზიციონირების დონე ეს არის ვინ გეცილებათ აი ამ თქვენ ძვირფას სეგმენტში და როგორ ელაპარაკება ეს თქვენი კონკურენტი თქვენს სეგმენტს, თქვენს კლიენტს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველა პოზიციონირებს როგორღაც. მაგალითად, აქაც 5 დონე გვაქვს პოზიციონირების და მარტივად რო ვთქვათ, როდესაც არაფერი არ არსებობს ბაზარზე, ხოლო მოთხოვნილება არის, როგორც კი გაჩნდება თუნდაც ცუდი ხარისხის, მაგრამ იმ პრობლემის როგორღაც მომგვარებელი პროდუქტი, ამას ყიდულობს ყველა, ვინც ბუნებრივია იგებს მის შესახებ, ხო? მაგრამ შემდეგ ეს არის პირველი დონე, როდესაც არაფერი არ იყო და უცბად რაღაც გაჩნდა, ხო? შემდეგ უკვე ხალხი ხედავს, რომ ამხელა მოთხოვნილებაა რაღაცაზე და ვიღაცები მდიდრდებიან. ხო, რატომ უნდა გაუშვა ხელიდან ეს ყველაფერი მე, ავდგები და მეც გავაკეთებ. იქმნება უკვე მეორე და თუ ამას დაუშვათ თავსახური არ ეხურა, აი, ამას უკვე თავსახური ახურავს. ხვდებით? აი ეს არის პოზიციონირების დონეები. ყველა დონეზე
მგონიერი მოაზროვნე ბიზნესმენი ეძებს დამატებით ფუნქციას, რითიც იქნება გამორჩეული კონკურენტებისგან და ამ ფუნქციის პოზიციონირებაა სწორედ მთელი თავარი დატვირთვა ინტერნეტში, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც საზღვრები უკვე ჩაიხსნა ბიზნესის ამოცანა. ესე იგი, ამ ფუნქციის პოზიციონირება მოკლედ და ისე რომ ვთქვათ, უხეშად უნდა ავიღოთ რუპორი და ბაზარს გავაგებინოთ, რომ ბაზარო მე მაქვს თავსახურიანი და ამ თავსახურის მოტანისას კიდევ რაღაცას გიმღერი და ასე შემდეგ და შესაბამისად ამით განსხვავდები ჩემი კონკურენტისგან, ამიტომ უნდა შეიძინო შენ ჩემგან და აქ უკვე დაინტერესება ჩდება. ამ ხუთ დონეზეც ეხაც როგორც ატყობთ, ჩქარობ და ისე სწრაფად ვაყრი, ესე რომ ვთქვათ, ხო ინფორმაციას, მაგრამ ამაზეც უფრო ამომწურავად ჩვენს ონლაინ სემინარში ვისაუბრებთ და ბოლო ნაბიჯი აქ გვაქვს მაფია ოფერები. ნუ მაფია მეტაფორა აქ ის იგულისხმება, რომ შესთავაზო წინადადება, რომელზეც უარის თქმა შეუძლებელია, როგორც დიდი ნათლია დონ ვიტო იტყოდა. როგორ მოვახერხოთ ისე, რომ ჩვენს მომხმარებელს შევთავაზოთ ისეთი წინადადება, რომელზეც იგი უარს ვერ იტყვის. თქვენ ფაქტიურად პასუხი უკვე გაქვთ ამ კითხვაზე. აი ამ გზის სწორად გავლის მეშვეობით მოვახერხებთ ამ ყველაფერს. დღევანდელი ვიდეოს მთავარი მესიჯი და იდეაც სწორედ ეს იყო, რომ ამეხსნა თქვენთვის აი ეს პირველი მარკეტინგული საძირკველი და დავალებაც, მარტივი დავალებაც, რომ თქვენ უკვე ვებინარისთვის მზად იყოთ და გქონდეთ გარკვეული მონახაზი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ კეთდება ამ საძირკველის ეფექტური გავლა და როგორ ხორციელდება, რომ გქონდეს მარტივ დავალებას მოგცემთ. დაწერეთ თქვენი ნიშა კომენტარებში. და შემდეგ შეეცადეთ, რომ ეს თქვენი ნიშა რამდენიმე ქვენიშად ჩაშალოთ. რა შეიძლება ეს იყოს? დამიჯერეთ ძალიან სასიამოვნო პროცესში აღმოჩნდებით, თუ რა თქმა უნდა განვითარებაზე ორიენტირებული ადამიანი ხართ, ხოლო ჩვენ სწორედ ასეთი ადამიანებისთვის მოუწყებლობთ. შემდეგ ამოირჩიეთ ამ ჩაშლილი ქვენიშებიდან ყველაზე აქტუალური ქვენიშა, რომელ ქვენიშაზეც რაღაც პერიოდის განმავლობაში ფიქრობთ, რომ მოახდენთ ფოკუსირებას, რომ ეს მოდელი, ესე რომ ვთქვათ, გატესტოთ და მიიღოთ ის ბენეფიტები, რაც შეგიძლიათ ამ ყველაფრის შედეგად რომ მიიღოთ. მოკლედ, ამოირჩიეთ ერთი ქვენიშა და ეს ქვენიშა ჩაშალეთ უკვე სეგმენტებად. ანუ დაინტერესებული აუდიტორიის სხვადასხვა სეგმენტებად. ეს სეგმენტები შეიძლება სქესის და წლოვანების მიხედვითაც კი იქნეს ჩაშლილი, მაგრამ მაინც ჩემი რეკომენდაცია იქნება, რომ ფუნქციას და სარგებლიანობას მიაწექით, ესე რომ ვთქვათ, ანუ რა იგულისხმება იცით, რომ ინტერესთა სფეროებად ჩაიშალოს ეს სეგმენტები, კარგი იქნება. ამას როგორც კი გააკეთებთ, ერთი ყველაზე აქტუალური სეგმენტი ამოირჩიეთ და გამოყავით და განსაზღვრეთ ამ ერთი სეგმენტის 5 ტოპ ტკივილი. რა აწუხებს მას თქვენს პროდუქტთან და მომსახურებასთან მიმართებაში, რისი მოგვარებაც თქვენ შეგიძლიათ. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, ჩვენ სტრატეგიას ვაკეთებთ ახლა და ძალიან გამიხარდება თუ ამას ისე გულით მიუდგებით, როგორ გულითაც ახლა მე თქვენ გელაპარაკებით. შემდეგ, კლიენტის ცნობიერების დონეების მხრივ, აქ შეგიძლიათ დიდად არ დაიტვირთოთ თავი, უბრალოდ თქვენი აზრით თქვით, სავარაუდოდ ინფორმირებულობის რა დონეზეა თქვენი აი ეს სეგმენტი თქვენს პროდუქტთან და მომსახურებასთან მიმართებაში. რამდენად ესმის მას, რომ საერთოდ ეს ტოპ ტკივილები აქვს და საერთოდ რამდენად ეძებს გამოსავალს. თქვენი აზრით, აქაც ვარაუდის დონეზე წავიდეთ. რაც შეეხება პოზიციონირების დონეებს, თქვენი ამოცანაა აი ამ სეგმენტის ამორჩევის შემდეგ განსაზღვროთ, ვინ გეცილებათ კონკურენტებიდან, როგორ პოზიციონირებენ, რა ინფორმაციას ანახლებენ, სოციალურ ქსელებში რას შვებიან და ასე შემდეგ. დააფიქსირეთ მარტივად. და საბოლოო ჯამში განსაზღვრეთ მაფია ოფერი. მაფია ოფერის განსაზღვრის რამდენიმე მეთოდი და გზა არსებობს, ამაზე ჩვენს კურსებში და ჩვენს კლიენტებთან მუშაობაში საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში დაგვიგროვდა დიდი გამოცდილება და ძირითადად გამოიყოფა ორი მიმართულება.
პირველი უნდა განისაზღვროს თვითონ ოფერის ტიპი. რა იგულისხმება აქ? აქ იგულისხმება ის, თუ რას აძლევთ მომხმარებელს გადაწყვეტილების მიღების ბარიერის შესამცირებლად. აქ საუბარია რაიმე ფასეულობაზე, რომელსაც მისცემთ უფასოდ თქვენი პროდუქტებისა თუ მომსახურების ფარგლებში. ეს შეიძლება იყოს რაიმე მსგავსი უფასო ვიდეო მაგალითად, ან ვებინარი უფასო, ეს შეიძლება იყოს რაიმე ბროშურა უფასო, ეს შეიძლება იყოს უფასო კონსულტაცია, ეს შეიძლება იყოს რაღაცა ფასდაკლების ვაუჩერი და ასე შემდეგ. მოკლედ ის, რაც შეამცირებს გადაწყვეტილების მიღების ბარიერს თქვენი ძვირფასი სეგმენტისთვის. და ალბათ იმის მიხედვაც არ იქნება რთული, რომ ეს თქვენი უფასო აი ამ ტოპ ტკივილებიდან რომელიმეს უნდა აგვარებდეს. ამიტომ აი ამ გზით წადით, ამ მიმართულებით იფიქრეთ. პრინციპში სულ ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო. შემდეგ ვიდეოში მე უკვე გაგაცნობთ კლიენტის გზის დიზაინს, თუ როგორ უნდა დახატოთ გზა, რომ თქვენმა კლიენტმა თქვენამდე მოაღწიოს სწრაფად კონკურენტების გვერდისავლით. ამიტომ ველი უდიდესი გულისყურით მთელს ჩემს გუნდთან ერთად თქვენს კომენტარებს, პირადად ვკითხულობ ყველაფერს, აუცილებლად დააფიქსირეთ კომენტარები ქვევით, იმიტომ რომ თქვენი კომენტარებიდან გამომდინარე და თქვენი კომენტარების სიღრმისა და ამ ყველაფრის მიმართ მიდგომის პირდაპირ პროპორციულად შევქმნით ჩვენ იმ ონლაინ სემინარს, სადაც გავითვალისწინებთ თქვენს საჭიროებებს, თქვენს პრობლემებსა და მოთხოვნილებებს, რომლის მეშვეობითაც შემოგთავაზებთ უნივერსალურ, უძლიერეს, ამაზე ბევრად უფრო სიღრმისეულ და გაჯერებულ კონტენტით ინფორმაციას, ასე რომ გემშვიდობებით შევხვდებით მომდევნო ვიდეოში.